სახელი კვარი. პრინციპში როდესაც მსახიობს თავის წარდგენა სჭირდება, მე ვფიქრობ, რომ უნდა დაფიქრდეს ერთ რამეზე. ჯერ კიდევ ბევრი აქვს გასაკეთებული და არ მისულა იმ დონემდე, რომ არ დაჭირდეს თავის სახელისა და გვარის თქმა. ყველამ უნდა იცოდეს. იმდენი უნდა იშრომო, იმდენი უნდა იწვალო. ისე კარგად უნდა წარმართო შენი აი საქმიანობა, შენი შემოქმედებითი ცხოვრება, რომ არ დაგჭირდეს ინვესტორის თქმა, რომ აი მე ვარ გივი ბერიკაშვილი. ყველამ უნდა იცოდეს. Ну, ახლა ჩავთვალოთ, რომ მე ჯერ არაფერი იმდენი არ გამიკეთებია. მაშა ასე გივი ბერიკაშვილი. ზაქარიას ძე. აქ არ არის ეკითხვაში, მაგრამ მამაჩემ ზაქარია ერქვა. დაბადების ადგილი და თარიღი. ცოტა ბუნდოვანი. იმიტომ რომ დედა ჩემი მეუბნებოდა, რომ 1933 წლის 15 მაისს ხარ დაბადებული. თბილისში, ახლა დიდი საკონცერტო დარბაზი რომ არის, იმის გვერდით სამშობიაროში. საპასპორტო ჩანაწერების მიხედვით მიწერია, რომ დაბადებული ვარ 1934 წელს. ასე რომ უკვე 60 წლის გადახდა, ორჯერ მომიწია 33 წლის თარიღითაც 34-ის. ანუ ახლა მეხუმრებიან, რომ საეკლესიო ჩანაწერების მიხედვით გაისათაც გადაიხადეო და ყველაფერი კარგად იქნება. ასე რომ ოფიციალური მონაცემებით 60 წლის გავხდის სულ ახლა ხანს. ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ. მეუღლე, შვილები, შვილიშვილები, ოჯახი მთლიანად თეატრალურია. ჩემი მეუღლე, ჩემი ქალიშვილი თეატრალური ინსტიტუტში მოღვაწეობენ, სასცენო მეტყველების და სამსახიობო სადობის კათედრაზე. შვილი, მარჯანიშვილის თეატრში არის ამჟამად მსახიობი. ძალმა წელს დაამთავრა თეატრალური ინსტიტუტი, ასე რომ შეგვიძლია ერთი საოჯახო სპექტაკლის გამართვა. ესე ამასთან დაკავშირებით არის ფირმა ბერიკონი, იყო რესტორანი, ამჟამად არ არის ფორმაში ბერიკონი, არის ბერიკონი ანსამბლი. მე სულ ბერიკას მეძახდნენ და იმდენად მომრავლდა ბერიკონები, რომ ჩემი ოჯახის უფროსორად საოჯახო სპექტაკლს თუ გავმართოთ, გივიკონი უნდა დავარქვა, იძულებული ვარ, სხვა საშუალება არ არსებობს. როგორ დაიწყო თქვენი სამსახიობო კარიერა? ეს ხშირად მითქვამს, ეხლაც გავიმეორებ დიდი სიამოვნებით, დედა მსახურობდა მარჯანიშვილის თეატრში და ბავშვობიდან თითქმის თეატრის კედლებში გავიზარდე. აი როდის გადავწყვიტე და რატომ გადავწყვიტე მე, რომ აი ამ მსახიობის ოსტატობას დაუფლებოდი, ვერ გეტყვით. ალბათ ეს თანდათანობით მოხდა, იმიტომ რომ ბავშვობიდან თეატრში ვიყავი, ვხედავდი იმ საოცრებებს, რაც მასში მარჯანიშვილის თეატრში ხდებოდა და ეტყობა, ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა. რამდენად გამართლებულად თვლით თქვენს პროფესიულ არჩევანს? Ну, როგორ გითხრათ, მაყურებელმა თუ ჩათვალა გამართლებულად, ესე იგი შენ უფლება არა გაქვს, რომ სხვა აზრი გაგაჩნდეს. თავარია, რომ შენს მაყურებელს უნდა მოსწონდეს შენი განსახიერებული სახეები, შენი არსებობა ამ საქმეში, მაშინ ყველაფერი წესრიგში იქნება. წარმოგიდგენია თუ არა თქვენი ცხოვრება ეკრანისა და სცენის გარეშე? რა თქმა უნდა, არ წარმომიდგენია. თქვენი პირველი როლი ეს გახლდათ თეატრალურ ინსტიტუტში სადიპლომო სპექტაკლი პოლიკარპე კაკაბაძის კოლმეურნის ქორწინებაში ხახული კინოში ლონდრე. თქვენი საყვარელი როლი? ჩემი საყვარელი როლი, რომელიც ჩემს მაყურებელს უყვარს.
მე ფიქრობესია. შენ გიყვარდეს და მაყურებელს არა, არ არსებობს. აი მაყურებელს რო უყვარს, აუცილებლად შენც უნდა შეგიყვარდეს. ცოტა რამ თქვენს რეჟისორებზე. ცოტა რამ არა, გაუთავებლად შეიძლება საუბარი რეჟისორებზე, მე საოცრად კარგ რეჟისორებთან მომიწია ჩემი ცხოვრების მანძილზე მუშაობამ. ბევრი ლაპარაკი შეიძლება, იმიტომ რომ არ ვიქნები ახლა გულწრფელი და არც არავინ არ იქნება გულწრფელი, რომ იტყვეს მე რეჟისორი რა მინდა, ყველაფერს მე თვითონ გავაკეთებ. არ შეიძლება. Და მე ყოველთვის თვინიერი ვარ, ყოველთვის უსმენ რეჟისორებს და ყოველთვის ვცდილობ, რომ ისე წარმართო ჩემი ამა თუ იმ როლზე მუშაობა, რომ მაყოფილი იყოს ისიც მეც. ასე რომ არავის გამოყოფა არ მინდა, გულე არავის არ მინდა დავწყვიტო. ყველანი საოცრად კარგი რეჟისორები არიან, ვისთანაც მე მუშავი. რა სირთულეებს შეიცავს მსახიობის პროფესია? ძალიან ბევრს უთქვამს ჩემთვის, რომ კარგია, სულ გართობაში ხართ და ცეკვა თამაშიო. ასე არ არის. რთულია ჩვენი პროფესია, საოცრად დიდ შრომას მოითხოვს. აი ძალიან ნათელი რო გახდეს, აი ავიღოთ და გლეხი, რომელიც ყანას გათოხნის და გავა ყავს გაიტანს ბოლომდე. იმას რო უთხრა, ახლა მიბრუნდი და ისევ თავიდან დაიწყე ამის გათოხნაო, ნამდვილად თოხჩა გარტყავს თავში. ჩვენ ზოგჯერ 10ჯერ, 15ჯერ და 20ჯერ გვიწევს ხოლმე ერთ და იმივე საქმის გაკეთება და ამას დიდი ნერვები, დიდი შრომა და დიდი ენერგია ჭირდება. გითქვამ თუ არა უარი რომელიმე როლზე, თუ გითქვამ რატომ? რა თქმა უნდა, ყოფილი ასეთი შემთხვევები, მე მგონი უდროობის გამო. აი ხშირად არის, რომ საინტერესო სამუშაო ჩნდება კინოში, შეიძლება ნაკლებ სამუშაო თეატრში, მაშინ იძულებული ხარ თქო, რომ გაგიშვან კინოში, რადგან გონია, რომ იქ უფრო კარგ საქმეს გააკეთებ, ან კინოში დაგიძახებენ, მაგრამ ამ დროს თეატრში გაქვს ისეთი სამუშაო, რომ იმის მიტოვება არ შეიძლება და აი ამ შემთხვევაში ვამბობთ ხოლმე უარს. და მეც მგონია ასეთ შემთხვევები. როგორ მიმდინარეობს ამა თუ იმ როლზე მუშაობის პროცესი? როგორ მიმდინარეობს, რა ვიცი, თითქმის ამბანიდან ვიწყებთ, ყველაფერში ვერკვევით, ყველაფერს ვაზუსტებთ. რთულად, საკმაოდ რთულად იწყება. და მე თუ დამთხევა მოხდა, ბედნიერი დამთხევა, აი არის ხოლმე იძახიანეს გივის როლი აქვს თქვა, ან მისი როლი არ არის. აი თუ რაღაცა ბედნიერი დამთხევა მოხდა, შედეგი კარგი გამოვიდა, ესე იგი უკვე საინტერესო წარიმართა ჩვენი მუშაობა, ვიძახი, რადგან შედეგმა ნაყოფი გამოიღო. რა გაძლევთ სტიმულს მუშაობის პროცესში? ცით არასოდეს არ უნდა დაიკარგოს მაყურებელი შენ თვალთახედვიდან. აი პირველივე დღიდან, რეპეტიციის დაწყების პირველივე დღიდან უნდა ფიქრობდე, რომ გაიხსნება ფარდა და უამრავი ხალხი იძება დარბაზში. სადმე ხარ მე? აი ეს უნდა გახსოვდეს ყოველთვის და აი დიდი პასუხისმგებლობის გრძნობას იწვევს და გაყინებს პირადად სახიობს და თავ დაუზოგავად შრომობ. თქვენთვის მისაბაძი მსახიობი, როგორ გითხრათ, ისეთ კარგად ვინც თამაშობს როლს, სულ ყველა მისაბაძია ჩემთვის. ცოტა ისეთი მაყურებელი ვარ, ძალიან ჩემის აზრით ძალიან ისეთ უშუალო და კარგად ნათამაშებ როლს, რომ ნახავ, გახარებულიც მოვდივარ და ცოტა გულდაწყვეტილიც მეც მინდა, რომ ასე კარგად ვითამაშო და უშვათ ის როლი, რომელსაც მე შემომთავაზებენ.
თქვენის აზრით რა ბუნებრივი მონაცემები უნდა გააჩნდეს კარგ მსახიობს? ნიჭი უნდა ქონდეს აუცილებლად და უნდა უყვარდეს თავზავ დაუზოგავი შრომა. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. რა არის პროფესიონალიზმი? შენი საქმის ცოდნა, შრომის უნარი, დიდი შრომის უნარი და სიყვარული შენი საქმის, ну, გამოხალ კარგი პროფესიონალი. რა შეფასებას მისცემდით მსახიობ გივი ბერიკაშვილს? ახლა რომ გითხრა თუ ჩემს მაყურებელთან ურთიერთობას ვიგულისხმებ დავშვათ იმ ჩემს გამოჩენას სცენაზე, დარბას, რომელიც ელის შენს გამოჩენას, აი ამას თუ გავითვალისწინებთ, კარგი აზრისა ვარ მე თვითონ, იმიტომ რომ ჯერჯერობით მოწონთ ჩემი დანახვა თუ ხარიათ და ჩემი გამოჩენაც, ესე იგი არ ვაფუჭებ არაფერს. რო ვაფუჭებდე, ალბათ მაინც და მაინც ისე არ შემხვდებიან და აქედან გამომდინარე, ну, ახლა ქვეყანა და მიქცევია, მაგრამ არც უკმაყოფილო არა ვარ დავშვათ იმ შედეგებით, რომელსაც მიაღწია ამ შემთხვევაში გივი ბერიკაშვილმა. სასცენო პარტნიორი, რომელთან მუშაობაც დიდ სიამოვნებას განიჭებთ. ახლაც არ შემიძლია იმას გული დავწყვიტო, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები, ვისთანაც მემუშაობ, ან უფროსი კოლეგები, რომელთანაც მემუშაობა მომიხდა, ყველა საოცრად შეყვარებული ხალხია თავის პროფესიაზე, თეატრზე და ყველასთან საოცრად დიდი სიამოვნებით მუშაობ და დიდ სიამოვნებას მანიჭებს, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს ბედნიერი შემთხვევა მოხვედრილი ვარ იმ წრეში, რომელსაც თავისი საქმე ძალიან უყვარს და ყველა ფიქრობს ერთ რომ გაიმარჯვოს სპექტაკლმა და წარმატება ხდეს წილად. მე მგონი რომ ყველასთან საინტერესოა მუშაობა და ყველა კარგები არიან. თქვენის აზრით, რამდენად თავისუფალია დღეს ქართველი რეჟისორი და მსახიობი? თქვა საკუთარი განსხვავებული სიტყვა ეკრანისა თუ სცენის საშუალებით. რა ვიცი, ჩემის აზრით, მე მგონი ხელფეხშეკრული ჩვენ არასოდეს არ აყოფილვართ. შედარებით ახლა ყველაფრის თქმის უფლება მოგვეცა, არც ეგ არის მაინც და მაინც ძალიან კარგი. აი მე ესეთი თქმულება გამიგონია ჩემი თვალით, არ მაქვს ამ უკითხული, რომ შამილს გამოუცია ბრძანება, რომ ჩემს სამხედროში ვინც ლექს დასერსო, ენა სამოვაგლეჯაო. ხო და მე იკამათეს თურმე და არ შეიძლება ასეთი ბრძანების დაწერა, ვიღაცამ გაუბედა თურმე და უთხრა, რომ არახართო მართალიო. გაიცინა თურმე და უთხრა, რომ არა, ამიტომ მე ცრუ პოეტებს ჩამოვაცილებ პოეზიასო და ნამდვილი პოეტიო ენის ამოგლეჯით კი არა, თვალების დათხრეთვე და ემუქრო ლექს მაინც დასერსო. რეჟისორი იქნება, მსახიობი იქნება ქართველი, თუ იმას თავისი სათქმელი ჰქონდა ან აქვს, ერთ-ერთი ვერ შეაშინებს ის თავის სათქმელს ყოველთვის, იტყვის და ამბობდა კიდეც. ასე რომ ამჟამად რაზე მუშაობთ? როგორ გითხრა, ცოტა რთული გახდა კინო, თითქმის არ არის, ფილმები ჩერდება, ეს ვიცით, ყველა მისი გამოს თეატრშიც მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმით მუშაობა არ ხერხდება, ბევრი ხელის შემშლელი პირობებია. მე ამჟამად ვმუშაობ კომპანია ტრიო საუნჯეში, ეს
სამი წლის წინ ჩამოყალიბებული კომპანია გახლავთ, რომელიც ქართული კულტურის პროპაგანდას ემსახურება. რა თქმა უნდა, თეატრთან ერთად და აი აქ რაღაცებს ვახერხებთ, ჯერჯერობით მართავთ კონცერტებს, თავს უყრით მსახიობებს, რომლებიც უკვე ზვარზე არიან, დატვირთავენ თავიანთი სარბიელი და ვფიქრობთ, რომ რაღაცას კეთო საქმეს ვაკეთებთ. და მე მომწონს ახლა იქ მუშაობა, იმიტომ რომ საინტერესო გამოდგა მაყურებლისთვისაც და პირადად ჩვენთვისაც. ნახოთ, მომავალი სეზონი დაიწყება თეატრში, კინოში და რას მოგვიტანს ამის თქმა წინასწარ არ შემიძლია. რა აზრის ხართ ქართველ მაყურებელზე? ქართველი მაყურებელი საოცრად მომთხოვნი, დიდი გემოვნების. ასე რომ მინატროს ყველამ ასეთი მაყურებელი. ხარ თუ არა დაინტერესებული პოლიტიკით? სულ ვიძახდი, რომ პოლიტიკა ჩემი საქმე არ არის, ყველამ თავი საქმე უნდა აკეთოს, ვაკეთებდი ჩემ საქმეს და ახლა როგორ გამოგიტყდებით და ამ ბოლო დროს, რა ვიცი, ისე წავიდა საქმე, რომ ახლა უყურებ. ყველამ ჩაყოს ხვირი ამ პოლიტიკაში, იცის თუ არ იცის, რაღაც იძულებული ხდები, რომ მეც რაღაცებს ჩავერიო, იმიტომ რომ აშკარად ხედავ, რომ იმაზე მეტი ვიცი. ხო და არ ვიცი, მოახერხებ ამას თუ არა, არ ვიცი და აქამდე არ ჩავრეულარ აქტიურად, არავისთვის ხელი არ შემიშლია, უბრალოდ ჩემი აზრი გამაჩნია, როდესაც მომეცემა ამის საშუალება, მე დავდგები ან იმის მხარეზე, ან ამის მხარეზე. ისე არ ჩავრეულარ და ისე ვაპირებ. გაიხსენეთ თქვენი მასწავლებლები. ჩემი მასწავლებლები ურჩი და ესე იგი ესეთი მეძნელად ახსაზრდელი ბავშვი არ ყოფილვარ არასოდეს. ხო და არ მქონია კონფლიქტები ჩემს მასწავლებლებთან. მე ყველა ძალიან მიყვარდა, მიყვარს და დიდი პატივისცემითა და სიყვარულით ვიხსენებ თითქმის ყველას. განსაკუთრებით მიყვარდა ჩემი სკოლის დირექტორი მიხეილ სიხარულიძე გახლდათ, ზედმეტ სახელად დობრი მიშკას ვეძახდით, საოცარი კაცი იყო, ხშირად ჩხუბი ჰქონდა ხოლმე და მეუბნებოდი, რომ რა იყო ბატონო მიხეილ, მას მამა ხო არა ხარ ჩემი? და ის ამტკიცებდა, რომ მე მამა ვარო შენი, აღმზრდელი მამაო და მართლაც მამობას გვიწევდა. მე მგონი აი ჩემი თანასკოლელები, ჩემი მეგობრები, ყველა დამეთანხმება ახლა, როდესაც მოისმენენ ჩემ საუბარს, იმიტომ რომ ის იყო საოცარი, მართლაც საოცარი კაცი და საოცარი მასწავლებელი. ხარ თუ არა მატერიალურად უზრუნველყოფილი? ახლა რო გითხრათ, რომ შიერი ვკვდები, მეთქი ასე არ არის საქმე. მაგრამ როგორც ყველა რაღაცა გაჭირვებას მეც განვიცდი. ეს რა თქმა უნდა მოქმედებს ჩვენ შემოქმედებაზე, იმიტომ რომ მარტო ჩვენი საქმით არა ვართ დატვირთულები. ჩემი შვილი პატარა იყო და მეუბნებოდა, რომ აიო ბელმონდო ყოველდღე ვარჯიშობსო, ყველა ტრიუკს თავისით ასრულებსო, არავითარი დუბლიორი არ ჭირდებაო მასო და აი ასეთი უნდა იყოს, არა მამამ სახიობიო. და მე ვპასუხობდი, რომ მართალია შვილო, მაგრამ არც ხაჭოზე და არაჟანზე და პური საშუალებლად არ უნდა დარბოდეს სახიობი, მის საშუალება და ნაქონდ გააჩნდეს და იფიქროს მთლიანად თავი საქმეზე. აი მაშინ უფრო მე წარმატებებს მივახწევდით. ნუ რა ვიცი, უძლებთ ჯერჯერობით, როგორც ყველა ქართველი,
და ჩვენ საქმეს არ ვღალატობთ. მე როგორ წავა საქმე ვერ გეტყვით, მაგრამ ჯერჯერობით ასე ვართ რა. სად ვიყავით? ყველაზე დიდი წარმატება თქვენს ცხოვრებაში. რა ვიცი, აი ახლა რო ვფიქრობ, პატარა გიბერიკაშვილი გაჩნდა. და ალბათ ეს არის ყველაზე დიდი წარმატება, იმიტომ რომ თუ რამ ვერ შემძელი, თუ რამ ვერ გავაკეთე, თუ რამ შეცდომა დაუშვი, ახლა უფრო მეტი დრო მაქვს ბავშვებთან, შვილებთან ვერ ვახერხებდი ასე ხშირად ყოფნას. გარკვეული მიზეზების გამო. შვილიშვილებთან უფრო ხშირათა ვარ და აი თუ რამ ვერ გავაკეთე, მინდა რომ ამ და რამე შეცდომა მომივიდე, მინდა რომ ამან არ დაუშვას და ამან შეძლოს და გააკეთოს. აი ამის მეთვალყურეო ვიქნები ყოველთვის და თუ ეს მოვახერხე, მაშინ გამართლებული იქნება ჩემი ყველაზე დიდი წარმატება ცხოვრებაში. არსებობდეს კიდევ გივბერიკაშვილი, აი ამ გივბერიკაშვილზე გაცილებით უკეთესი. ცოტა რამ თქვენი ხასიათის თავის გურებებზე. როგორ გითხრათ, დამთმობი კაცი ვარ. კონფლიქტებს ვერიდები, იმიტომ რომ საქმეშიც, ცხოვრებაშიც ხელს მიშლის ძალიან. იმიტომ რომ არ შემიძლია ავიყარო კაცზე გული, არ მქონდეს კარგი დამოკიდებულება და მე ვითომც არაფერი ამას ვერ ვახერხებ და ამიტომ ვცდილობ რომ ეს არ მოხდეს. რა ვიცი, მე მგონი ნორმალური ხასიათის კაცი ვარ, წყნარი, მშვიდი. სახლში ნასვამი თუ მივედი, იმით იგებენ რომ ჩემ მისვლას ვერ გაიგებენ ხოლმე და მეორე დილით მეუბნებიან რომ ნასვამი იყავი გუშინო. აი ასეთი ხასიათი მაქვს იქაც აქაც და რა ვიცი, როგორც ნორმალური კაცი მე მგონი. რათვისებებს აფასებთ ადამიანში ყველაზე მეტად? სიკეთე, ალბათ სიკეთე. კი, სიკეთე. კეთილის მთესველი უნდა, სიკეთის მთესველი უნდა იყოს კაცი. ეს აუცილებლად უნდა გაგაჩნდეს, სხვანაირად ძალიან ძნელია. სიკეთე. ხარ თუ არა ოპტიმისტი, აუცილებლად. რამდენად საჭიროა იუმორის გრძნობა მსახიობისათვის? მსახიობისათვის კი არა, ყველასთვის აუცილებელია იუმორის გრძნობა, განსაკუთრებით ჩემთვის. ახლა მე ეს ჩემი ძელი ფრთხილი თუ ჩამოუშვი, ძალიან არა საინტერესო ვიქნები, მე ვფიქრობ. და იუმორი, რა ვიცი, იუმორი არის ერთ სიცოცხლის არსებობის ერთ-ერთი რაღაც ისეთი წყაროა. იუმორის გარეშე ვერც წარმომიდგენია ცხოვრება და კაცი, რომელიც იუმორს ვერ იტანს, ვერც ის წარმომიდგენია. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. აი აქაც წერანაც თქვი, ახლა შემიძლია ცოტა რამ, კი არა, ძალიან ბევრი რამ შემიძლია ვილაპარაკო. საუცხო მეგობრები მყავს, მე ამით ვამაყობ და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თუ შემოვრჩი თეატრსა და კინოს და თუ დღეს მე გივბერიკაშვილს მეძახიან და მსახიობს მეძახიან, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მეგობრების დამსახურება. ისინი ყოველთვის მხარში მედგნენ და ახლაც მხარში მიდგან, იმიტომ რომ ზევალ ერთ ეკითხვას უპასუხე და ახლაც შემიძლია გავიმეორო. ჭირს ძალიან განსაკუთრებით მსახიობის ცხოვრება. ვიღაცა თუ არ დაგიდგა გვერდში, შენ საქმეს იმდენ დროს ვერ დაუთმობ და მე ჩემმა მეგობრებმა მომცეს იმის საშუალება, რომ ჩემ საქმეზე და ჩემს პროფესიაზე ბევრი მეფიქრა. მოგწონ თუ არა მეორე არხის გადაცემები? გულახდილათ რომ გითხრათ, მეორე არხის გადაცემები მომწონს. მომწონს, საინტერესო გადაცემები გაჩნდა. თავისებური ორიგინალური ფორმებს ნახულობენ გადაცემისთვის ახალს, არა იმას, რომ აი დავუშვათ, გამოჩნდა საკავშირო ეკრანზე, ადრე იყო რაღაც ბავშვებისათვის ძილის პირველი გაჩნდა, ერთ და იგივე
მიბაძვა ცუდია. ჩვენ ჩვენი საკუთარი უნდა გაგვაჩნდეს, ეს მეორე არხს აქვს, მე დაამახარებს ეს. თავად როგორ გადაცემას შესთავაზებდით მაყურებელს. ამაზე სხვათაშორის მიფიქრია. აი ახლა მე მაგალითად, ძალიან ხშირად შევთავაზებდი მაყურებელს გადაცემას ცხოველთა სამყაროში. და არავის არ გაუკვირდეს. მე მაგალითად, ერთ დღეს ოტია იოსელიანმა მითხრა, რომ ძაღლი მინდაო, ჩამომიყვანეო კახეთში, თუ მიდიხარო გივიო, ეს კავკასიური ნაგაზი. რად გინდა მეთქი და შენს გირჩევო ბავშვო, ჩამოუყვანო, იმიტომ რომ ერთგულებას ისწავლისო. ძაღლი ძალიან ერთგულეო და ბავშვობიდან ერთგულებას ისწავლისო. აი ახლა მე ისე არეულდარეულია ქვეყანა, რომ უყურებ ამ გადაცემას და რაღაც რაღაცებზე ძალიან სერიოზულად ფიქრდები. ზოგჯერ ცხოველები ჯობიან რაღაც რაღაცეებში. ხო, და იქნებ რაღაცა ვისწავლოთ ახლა ჩვენ. არ ვიცი. მე სრული სერიოზულობით ძალიან ხშირად გავუშვებდი ამ გადაცემას. ერთი წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ ყველას. საოცრად დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. გარკვეული წლების წინ მოხდა ეს. ვერ გეტყვით, რომელ წელს იყო, მაგრამ კარგა ხანი გავიდა მას შემდეგ. ბატონ ირაკლი აბაშიძეს ჰქონდა მოსკოვში შეხვედრა. ჩვენ გასტროლებზე გახლდით, უკვე მსახიობები ვიყავი მარჯანიშვილის თეატრში. და ესე შეკითხვებს აძლევდნენ ბატონ ირაკლის და მიკროფონთან იდგა, ერთი შეკითხვა მიცეს: რა არის საჭირო იმისათვის, რომ ომი არ იყოს? და არ დაფიქრებულა და უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. რა თქმა უნდა, ახლა თუ გიყვარს კაცი, იმას არ ესვრია რა, იმას არ მოკლავ, არ წაართმევ, არ მოპარავ. უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი, ხალხო. ეს აუცილებელია. გადავარჩენ ქვეყანასაც, გადავარჩენ ჩვენ საქმესაც, ჩვენს პროფესიასაც. აი ამის თქმა მინდა პირველ რიგში. ვიყვარდეს ერთმანეთი. არც ისე ძნელია. დაგვიღიმეთ და დაგვემშვიდობეთ. ახლა ამ შეკითხვების დროს, არ ვიცი, სერიოზული ვიყავი ძალიან. თუ არა, მაგრამ მე სულ ყოველთვის ფიქრობ, რომ დაშორება უნდა იყოს ისეთი, რომ აუცილებლად სურვილი ქონდეს მეორე შეხვედრის. ახლა 60 შეკითხვა კი არა, 60 და მილიონი შეკითხვა რო იყოს, მე ყოველთვის დიდ სიამოვნებას მანიჭებს ჩემს მაყურებელთან შეხვედრა და ყოველთვის ვცდილობ, რომ არც ის დარჩეს უკმაყოფილო. მე რა შემიძლია ვთქვა? მომავალ შეხვედრამდე.